შემთხვევით თუ არ მე ვარ თბილისიდან, ცხოვრობ ამჟამად სოფელ კემანაში და გამოვიარე და ჯახე რომ აქ ხდება ესეთი რაღაცა. ვუცხადებ სრულ სოლიდარობას და მოვუწოდებ იმ ადამიანებს, ვინც ოდნავ მაინც თავში ის გაიელვა, რომ დღევანდელ აქციაზე მიიღოს მონაწილეობა, ნუ ჩაყვებიან ნაციონალებს და მათ მოძრაობას სამარაში. ნუ ჩაყვებიან. და ამ მომენტს რაც აქ ხდება, პროვოკაციათ ნუ აღიქვამენ, იმიტომ რომ ეს არის სრული თავისუფალი აზრის გამოხატვა და მე მგონი ჩვენ ვცხოვრობ დემოკრატიულ ქვეყანაში და ალბათ იმის უფლება მაინც აქვს ამ ხალხს, რომ გავაცილოთ სამარის მიმართულებით მათი მომხრეები. მე სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ეს ეს ადგილი არ ექნება, მაგრამ რასაც ნაციონალური მოძრაობა თვითონ აკეთებდა ტაში ძე იმით შეძახილებით, თუნდაც არასასურველი ჟარგონებით, ჩვენს თავისუფალ მოაზროვნე საზოგადოებას აცილებდა იყო ეს დრო და კარგად გაიხსენონ, მათ ჩვენ არ აგვაქვს ამისი უფლება, თუნდაც ზრდილობიან ფარგლებში.